აქამდე ეს გაგურჩევია კუთხით გასროლილი სხეული, მაგალითად რაღაც 30 გრადუსიანი კუთხით ვისურვით, თქვათ ვესიჩქარით და ვიცით, გვახსოვს, რომ შეგვიძლია ასეთი გასროლილი სხეული დავშალოთ, უფრო სწორედ ეს ვექტორი დავშალოთ კომპონენტებად, ანუ ორ კომპონენტად, სადაც ერთი იქნება მიმართული ზემოთ და იქნება რაღაც VY კომპონენტი, ხოლო მეორე კომპონენტი, მაგის სხვა ფერით ვიზამ, მეორე კომპონენტი იქნება ჰორიზონტალური. VX კომპონენტი. აი ესე. და ასევე ალბათ გახსოვთ, რომ VX-ი, უფრო სწორედ, VY-ით დავწერებ, VY, აი ეს, რომ გამოვსახოთ, თქვათ ამის სიგრძე არის, მოდი 10 იყოს. ამის სიგრძე იყოს 10. ანუ რეალურად სიჩქარე რითაც გავისროლეთ იყოს 10. VY რა იქნება? VY იქნება 10 გამრავლებული სინუსი, ანუ ჰიპოტენუზა გამრავლებული სინუს 30 გრადუსზე. ესე იგი 10 ჯერ სინუს 30. სინუს 30 გრადუსი. და ანალოგიურად VX კომპონენტი იქნება. ანუ შემიძლია ვედამე წერა აქ, მაგრამ ბარე ჩავსვი პირდაპირ მნიშვნელობა. ხოლო VX კომპონენტი იქნება 10 გამრავლებული კოსინუს 30-ზე. თუ არ გახსოვთ კოსინუს სინუსი, გირჩევთ გაიმეოროთ, ფრიად გამოსადაგი რაღაცებია. სინუს 30, კოსინუს 30 რეაბსუდრის, ცოტა მერე შევხედოთ მაგას. და ასევე ვიცით, რომ შეგვიძლია ეს ვექტორი, ანუ V-ვექტორი, წარმოადგინოთ როგორც VY-ვექტორისა და VX-ვექტორის ჯამი. VY-ს პლუს VX-ი. პირველი VX-ი რატომ დავწერე, არ ვიცი, მაგრამ არ აღვშოს. ამნიშნულობა აქვს. ახლა შემოგთავაზებთ ერთ საინტერესო იდეას, რომელიც საგრძნობლად ამარტივებს ზოგადად ასეთ მაგალითებში მუშაობასაც, ვექტორებთან მუშაობას და საერთოდ მთელ ფიზიკას. ამარტივებს კი არა, რეალურად დღეს ვექტორებში მუშაობა ზუსტად ამ მეთოდებით ხდება. შემოვიღებ ესეთ საინტერესო იდეას. ჯერ აღნიშნო რაღაცები აქ. 1 და 2 არის 0. კარგი. ზეგი შემოვიღოთ ერთეულოვანი ვექტორების ცნება. კერძოდ ეს როგორ, რას ნიშნავს? X ღერძზე ავიღოთ ერთეულოვანი ვექტორი. ეს იყოს ერთეულოვანი ვექტორი, ანუ მისი სიგრძე არის 1 სტოლი, მიმართული არის X ღერძის მიმართულებით ზუსტად და დავარქვათ მას I. ეს თავზე გავაკეთოთ 5. ხოლო Y ღერძის მიმართულებითაც შემოვიღოთ 1-1 ვექტორი. ერთ-ერთი ვექტორი რაშო შედა ერთეულოვანი სიგრძის ვექტორი. და მას დავარქვათ G. ნუ J, მაგრამ G-ს გამოთქვამ ხოლმე. ხოლო რა არის ამისი იდეა, რა არის ამისი შინაარსი? რადგან მიმართულება ამას აქვს X ღერძის და რადგან ამას მიმართულება აქვს Y ღერძის, ამათი მეშვეობით შეგვიძლია ზოგადად ნებისმიერი ორგანზომილებიანი ვექტორის წარმოქმნა და როგორ. ახლა გაჩვენებთ ამას. მაგალითისთვის ავიღოთ VX-ი, მოიცა, თავის ფერით დავწერ. მაგალითად ავიღოთ VX-ი. VX ვექტორ. ახლა, როგორც ვნახეთ ზემოთ, VX-ი არის 10 ჯერ კოსინუს 30-ის. ერთი რაღაც. ზემოთ, რეალურად, ეს შეცდომაა. ანუ, ესენი ვექტორულები არ არის, ვექტორული სიდიდები არ არის, სკალარული სიდიდეებია. ანუ, უბრალოდ ვიცი ამისი სიდიდე რამდენია. არის 10 ჯერ სინუს 30 და ამისი არის 10 ჯერ კოსინუს 30, მაგრამ ვექტორები ესენი არ არის აქ ამ ჩანაწერში. არაფერი, ანუ მარჯვენა მხარეს არაფერი ვექტორული არ გვაქვს, თუ დააკვირდებით. გვაქვს უბრალოდ 10 და გვაქვს სინუს 30, ან კოსინუს 30. ამ გამოსახულებებით უბრალოდ ჩავწერეთ ამ კომპონენტების სიდიდეები. მაგრამ თუ გვინდა რომ ჩავწეროთ მათი ვექტორული მონაცემებიც, ვიქცევით ასე. ისევ ანალოგიურად წერთ, რომ არის 10 ჯერ კოსინუს 30, 30 გრადუსი. მაგრამ ამასთან ერთად რა ვიცით VX-ზე? ვიცით, რომ არის X-ის მიმართულებით მოქცეული, ხო? ესე იგი, ეს არის 10 კოსინუს 30 I. ანუ ეს რას ნიშნავს? ამ I-ზე გამრავლებით, ანუ ამ ერთეულოვან ვექტორზე, რომელსაც სხვაგვარად ორტს უწოდებენ, ორტები ქვია ამ ვექტორებს მეორენაირად. ამ I-ზე გამრავლებით პრაქტიკულად ინფორმაცია შეგვაქვს აქ, რომ ეს ვექტორი არის X, ანუ ეს რაღაც სიდიდე არის ვექტორი, რომელიც არის X-ის მიმართულებით მიმართული. ესე იგი VX-ი, აქ თუ უბრალოდ სიდიდე ჩავწერე, აქ შემიძლია ჩავწერო ვექტორულადაც.
რომ არის 10 ჯერ კოსინუს 30 გრადუსი განმავლობული იზე. ანალოგიურად შეგვიძლია ის დავწეროთ ვ-ისთვისაც. ვ-ვექტორი არის ვ-ვექტორი არის 10 განმავლობული სინუს 30-ზე სინუს 30-ზე და განმავლობული ჯ-ზე. ანუ y-ის მიმართულებით მიმართულ ვექტორზე, ანუ ჯ-ზე. ესე იგი y-ზე შევიტანეთ ინფორმაცია, რომ ესეც არის ვექტორი და არის მიმართული y-ის მიმართულებით. ძალიან კარგი, ორივე რომ გავამარტიოთ ბარემ. ეს იქნება cos 30 არის ფესვის 3 გაყოფილი 2-ზე, ამიტომ 5 ფესვის 3. მოდი ესე დავწერ მაინც. არ დავარღვევ. 5 ფესვის 3 i, ხოლო ეს იქნება, ანუ sin 30 გრადუსის არის 1 მეორედი, ამიტომ უბრალოდ 5 გამრავლებული ჟ-ზე. 5 ჟ. კარგი. ახლა ეს რის საშუალებას გვაძლევს? თუ მე მინდა წარმოვადგინო ერთ ჩანაწერში, აი ეს ვ-ვექტორი, შემიძლია წარმოვადგინო ამათი ჯამის სახით, ხო? აი, კაც დავწერე, რომ ეს ვექტორი არის ამ ვექტორს პლუს აი ამ ვექტორს პლუს ეს ვექტორი. ახლა შემიძლია რიცხვითაც დავწერო. კერძოდ როგორ? ვ-ვექტორი. ტოლი გამოდის 5 ფესვის 3 i ამას პლუს 5 ჟ. აი ესე მარტივი ჩანაწერი შეგვიძლია გავაკეთოთ ამ ვექტორის. ანუ პრაქტიკულად რიცხობრივად წარმოადგენთ ეს ვექტორი და აი ეს კომპონენტი მიუთითებს რომ მიმართულია x მიმართულებით და ეს კომპონენტი y მიმართულებით. ანუ თითქოს აი ამ ვექტორის გაშლილი სახე გვაქვს ორ კომპონენტად ჩაწერილი. ახლა შეიძლება ცოტა რთული წარმოსადგენია რა საჭიროა საერთოდ ეს ყველაფერი ან რაში დაგვეხმარება. რაღაც პატარა მაგალითს გაჩვენებთ, მაგალითად რამდენად მოხერხებულია, მაგრამ ზოგადად გამოჩნდება გზადაგზა რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან ისეთი გამომარტივებელი მეთოდი უამრავი რამისთვის და ფიზიკაში, კალკულში, მილიონ რამეში ძალიან გამოსადეგია. Ну, თქვათ, მოცემული გვაქვს ა ვექტორი, რომელიც არის 2i + 3j. Да, თქვათ, მოცემული გვაქვს ბ ვექტორი, რომელიც არის 10i + 2j. რა იქნება მაშინ ა ვექტორს + ბ ვექტორი? თუ რაღაც მეთოდებს გამოვიყენებდით და რაღაცნაირად შევკრებდით ამათ, ეხლა ამათი შეკრება ხდება ძალიან მარტივი. იანი წევრი ემატება იან წევრს, ანუ იქნება 2 + 10 გამრავლებული იზე და ჟიანი წევრი ემატება ჟიან წევრს, ანუ 3 + 2 გამრავლებული ჟ-ზე. და ესე ძალიან მარტივად მივიღეთ, რომ ას + ბ ვექტორი არის 12i + 5 ჟ.